გამარჯობა, თამიდეოში მეგას სწავლით როგორ უნდა დავაყენოთ თონებში ცენზურა. შევალთ აი აქ construct და model setting. შემდეგ აი აქ იძერება აი ეს და xxx. მარა ჩვენ გავაკეთოთ აი ასე დავწეროთ ჩვენ წერტილები. შემდეგ ქვევით ჩამოხვალთ ქვევით და აქ დაწერთ რაც გინდათ რომ ცენზურა დაიცვას სიტყვაზე. აი დაწერთ რაც გინდათ, მე მაგალითად ლესენის დავწერ, შემდეგ უდრის და სამი წერტილი. და save. ეხა ნახოთ დაყენდა თუ არა. აი, როგორც ხედავთ, დაიწერა წერტილები. ეს ვიდეო გაკეთებულია ამით დამთავრდა. თუ რამე კითხვა გაქვთ, შეორცანით ლესენინზე და დატოვეთ კომენტარებში.